დარჩა მხოლოდ ერთი ძალა, რომელსაც რეალურად ეშინია ბიძინა ივანიშვილს. არა ის ძალა, რა თქმა უნდა, არ არის არც ერთი დღევანდელი ოპოზიციური პარტია, რომელიც შიგნიდან იმავე ავტორიტარული თუ ოლიგარქიული პრინციპით იმართება და ზოგადად რომლებიც საერთოდ მოწყვეტილი არიან საქართველოში თუ მსოფლიოში არსებულ რეალობას. მას აღარ ადარდებს არც დასავლეთი, საიდანაც წამოსაღები ქონება უკვე წამოიღო, ხოლო დასაკარგი უკვე დაკარგა. Გარეშინი არის სხვა მდიდარი ბიზნესების, იმიტომ რომ შვენივრად იცის, რომ ბიზნესების აბსოლუტური უმრავლესობა შვენივრად ლაგდება ნებისმიერ ხელისუფლებასთან, შესაბამისად ვიდრე მას ძალაუფლება ძლიერად უჭირავს ხელში, მას არც ერთი მსხვილი ბიზნესი არ დაუპირისპირდება. Აღარაფერს ვამბობ მის შემოგარენზე, რომელიც საბოლოოდ დააკომპლექტა ერთგული გოშიებით, რომლებიც არაფერს წარმოადგენენ მის გარეშე, შესაბამისად არასოდეს დაუპირისპირდებიან მას. Ხოლო ერთადერთი ძალა, რომელსაც შეუძლია მისი დამარცხება და რომელსაც მას ყველაზე მეტად ეშინია, არის ქართველი ხალხი. სწორედ ამიტომ ის აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ჩვენ ქართველმა ხალხმა ვერ შევძლოთ გაერთიანება ერთი იდეისა და ერთი მიზნის გარშემო, პრინციპით დაყავი და იბატონო. თუმცა მე მჯერა პროგრესისა და განვითარების, რომლის შეჩერებაც ვერც ერთმა ტირანმაც კი ვერ შეძლო. მჯერა ქართველი ხალხის, რომელსაც არასოდეს შეუწყვეტია ბრძოლა თავისუფლებისათვის, როგორც გარე, ისე შიდა მტრებისა თუ ბატონების წინააღმდეგ. და მე მჯერა უფლის, რომლის წმენისა და დახმარების გარეშე ჩვენ ქართველი ხალხი დღემდე უბრალოდ ვერ მოვიდოდით. ამიტომ ადრე თუ გვიან ჩვენ აუცილებლად დავამარცხებთ ავტორიტარიზმს ჩვენს ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ და შევძლებთ ძლიერი, განვითარებული და სამართლიანი სახელმწიფო შექმნას. მაგრამ ამისათვის ჯერ ჩვენ უნდა გავერთიანდეთ.